ეშემ ფრუარა ეს ყველა მე მეჯახები ვინც არ და ვინც პატარა მცირე ბიზნესი ჩვენ სახში გაგვაჩნია და ისაც სული გაგვაღამ იმით რა ქვია ძალიან გვავიწყებს და ახალი პოლიციის უფროსი ავალებს თუ თვითონ შვებიან ეს პოლიციელები ეს ვერ გავარკვიე ხოლმე თვითონ პოლიციელს რომ დამალაპარაკე თქვენი უფროსი მეთქი და იქამდე არ მიმიშვან არა არანაირად რა რაფერმი ვერ მასწრებს. ასმე დავება და უკანონო ნივთები გაქვს სინამდვილეში არ არის ეს ასე არ არის უკანონო მე არ ვფიქრი ამას უკანონო და გვიწერენ უბრალოდ ჯარიმებს რა ჯარიმებზე გავყავართ რაც ეს ახალი პოლიციის უფროსი მოვიდა ბიზნესი თავისუფალიო ამიხსნან თუ რას ნიშნავს ბიზნესი თავისუფალიო ვერაფერს ვერ ხედავთ რა ჩვენ ვერაფერს ვერ ხედავთ ყოველზე მივიმართ უკან გინახიათ სამი თვის განმავლობაში სამჯერ ჯარიმაზე რო გაიყვანო ადამიანი და ეს ადამიანი რო ამოწყდა მეხარ ან სხვა შემთხვევაში წინა ორი შემთხვევის მიზეზი რა იყო დაჯარიმების? მიზეზი ხონდა მისახში რაღაც ნივთი იმ კაცმა მომიტანა და გავატარე ჩეულებრივ ჟურნალში და ეს კანონში გიწერია თო აა შეიძლება და ჩაბარება? ხო, კანონში გიწერია თო რომელიც აგზალულია ეს ნივთიო და იმიტომ დაგვაჯარიმეს. სინამდვილეში რა ვიცი აჭirdeboda ადამიანს მოიტანა სახში მონაპარი მაგიარიყო და ნაკუდალი მაგიარიყო. თან ეს ირაკი ყურაცხელია შემოდის და კივილ-კივილი შემოდის როგორც ჩემ ქუჩას შემოუხვევს. რა ვიცი გადამტრებულია ეს რა ვერ დავადგენ ამას რანაირად თავი რა ისეთნაირად იქცე.